მოგესალმებით პატივცემულმა ყურებლებო. დღეს მეცნიერთა კლუბი ისევ უბრუნდება აქტუალურ თემას, რომლისგანაც ცოტა ხანი შეგვასვენეს. ეს არის ისევ ჯანმო, ისევ პანდემია, ისევ მოსალოდნელი საფრთხეები და უკვე დროა რომ გამოვიდეთ აი იმ დასვენების და მოდუნების რეჟიმიდან და ცოტა გავაქტიურდეთ. საქმე იმაშია, რომ არჩევნებისთვის ემზადება ახლა ჩვენი ქვეყანა, ემზადება რამოდენიმე ქვეყანა, ბევრი ქვეყანა უბრალოდ მსოფლიოსი, მაგრამ ჯანმო არ კარგავს დროს და მიდის ძალიან ინტენსიური და აქტიური მზადება ახალი პანდემიისათვის. Ну, ვინც ადევნებს თვალყურს მეტნაკლებად, მაინც იცით, რომ დაანონსებული არის ახალი პანდემია, რომელიც იქნება X ვირუსი სავარაუდო და იქნება გაცილებით უფრო მაღალი ლეტალობით. ვიდრე იყო წინა პანდემია. ეს დაანონსებული არის 2025 და 28 წლებში. უბრალოდ 25-28. აქ მოიაზრება, რომ 25-დან 28-მდე იქნება სუ პანდემია, თუ ამ პერიოდში იქნება რამდენიმე, ამას ჯერჯერობით არ გვიზუსტებენ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ხოდა ამაზე უკვე საუბარი და არა მარტო ჩემ გადაცემებში რამდენიმე არხზე, მე და ჩემი კოლეგებმა განგიცხადეთ. როცა იყო ეს ჯერ კიდევ სიახლე და არაერთხელ გავიმეორე და დღესაც გავიმეორებ, რომ 22 წლის ოქტომბერში შეიქმნა საგანგებო штаბი, რომელშიც შევიდნენ ჰოპკინსის ჯგუფი, ბილ გეიტსი და ფაუჩის გუნდი. და მათ მიიღეს გადაწყვეტილება შეექმნათ штаბი, რომელიც ამზადებს საკანონმდებლო ბაზას და ხელმძღვანელობას ემზადება ხელმძღვანელობისათვის იმ პანდემიებში, რომლებიც იქნება მოსალოდნელი. და ისინი აცხადებენ, რომ ის 2019-დან 2022-მდე რაც იყო პანდემია, იყო მხოლოდ და მხოლოდ ესე ვთქვათ გენერალური რეპეტიცია, რომელშიც იყო შეცდომები დაშვებული, რადგან ვერ მოხერხდა 100%-იანი ასრაკაცობრიობისა და ეს შეცდომები ახლა იქნება უკვე გამოსწორებული. Ну, თქვენ მოგეხსენებათ, რატო იყო შეცდომები დაშვებული, რას მოიაზრებენ ამაში, რას გულისხმობენ? ის რომ მიუხედავად უმკაცრესი ცენზურისა, როგორც სოციალურ ქსელებში, ისევე სხვადასხვა საინფორმაციო წყაროებში, იყო დაწესებული ესეთი ცენზურა, რომლის იქითაც არ უნდა გასულიყო ინფორმაცია არანაირი, რეალურად რა ხდება, არ უნდა გაეგო მოსახლეობას. მაგრამ მიუხედავად ამისა, მოსახლეობის დიდი ნაწილი მაინც იყო წინააღმდეგი. თუნდაც ჩვენ ქვეყანაში 80% მოსახლეობისა, მეგობრებო, იყო წინააღმდეგი აცრის. მთლიანობაში სადღაც 50%-მდე მაინც მოხერხდა და მოახერხეს და აცრეს, ზოგი მონაცემით 53-ა, ზოგი მონაცემით 51. დაზუსტება ცოტა რთულია, იმიტომ რომ ბევრი იყო გაღალბებული ცნობები, ვითომ აცრა გაიკეთეს, რაც შემდგომ გაირკვა და თანდათან ირკვევა. ყოველ შემთხვევაში ავიღოთ ეს, რომ ნახევარი მოსახლეობისა იყო აცრილი. ბავშვებს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ისინი ჩვენ მაინც კარგად დავიცავით, შევძელით. და აი ამ 50% და ნახევარზე მეტი იყო იზოლებით აცრილი. ანუ სხვადასხვა მექანიზმებით. Ну, ეს იყო ზეწოლა სტუდენტებისთვის, რომ არ დაიშვებოდნენ ლექციებზე და იყო სამსახურიდან გაშვების როგორც მუქარა, ასევე პრეცედენტები. თუმცა მსოფლიოში ხდებოდა იგივე ანალოგიური, ჩვენთან ეს მაინც ცოტა ხანს გაგრძელდა, არ გაგრძელდა იმდენად ხანგრძლივად, როგორც სხვა ქვეყნებში იყო. ისევე მწვანე პასპორტების სისტემა, აი ამ სისტემით აცრეს ბევრი ნებაყოფლობით ახალგაზრდები, ვინც ვერ დათმეს დისკოტეკებზე, ღამის კლუბებში და კაფეებში სიარული. Ну, ესეც იზოლების ფორმა იყო. Ну, არ შეგიშვებ რესტორანში და კაფეში ვერ გაერთობი, თუ არ გაიკეთებ ასრას. იყო ზოგ ქვეყანაში ისეთი პრეცედენტები, როდესაც არ უშვებდნენ მაღაზიაში და ადამიანს მართლა არ შეეძლო პურისყიდვა. თუმცა ჩვენთანაც იყო ამის მოწოდებები. იყო იმის მოწოდებები, რომ არსად სახლიდან არ გამოვეშვით აუცრელები. ეს ჟღერდა საკმაოდ სერიოზული წამყვანი მთავარი არხებისაგან. არ მინდა ახლა დავასახელო კონკრეტულად პიროვნებები, ყოველას ყველაფერი კარგად გვახსოვს და ჟღერდა ექიმებისაგან და მერე პრეზიდენტმაც გააჟღერა, რომ აუცრელები თუკი გახდებიან ავად კოვიდით და იქნება საჭირო მათი მკურნალობა და ჰოსპიტალიზაცია, ისინი გადაიხდიან თავად აი ამ თანხებს და აღარ დაექვემდებარებიან აი ამ უფასო მკურნალობას. ასე რომ
კიდევ დროზე მორჩა ეს პანდემია, დროზე დაიწყო, ასე ვთქვათ, უკრაინა რუსეთის ომი და მთელი ყურადღება პანდემიიდან გადავიდა უკვე ომსაომარ მოქმედებებზე. და ამას შეიძლება ითქვას გვიშველა. და როგორც მე ხუმრობ ხოლმე, კორონა წავიდა ომში, მოხვდა რუსის ბომბი თავში და დაიღუპა და ამით დამთავრდა ის ეტაპი. მაგრამ ეხლა ემზადებით ახალი ეტაპისათვის. იმის გამო, რომ მე უკვე რამდენიმე არხზე მქონდა ამაზე საუბარი, მე ვთხოვე ჩემ კოლეგას, რომელსაც შემსავით კარგად იცნობ თქვენ და რომელიც გვერდში მეტყა ერთად თანამებრძოლი, უფრო სწორად არა მარტო კოლეგა, როგორც ექიმი, არამედ როგორც თანამებრძოლი ამ შემთხვევაში და საიმედო თანამებრძოლი მინდა გითხრა. Ну, ნაღდომელაშვილი, მოვიწვია, რომ მანას გაგიზიაროთ თავისი აზრი და არიფიქროთ, რომ მე მარტო საუბრობ აი ამ იმაზე, მოსალოდნო საფრთხეებზე. აქვე მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ჩვენი სამღვდელოების წარმომადგენლებს, რომლებმაც, როცა ჩვენ მივმართეთ, ვისაუბრეთ ამ თემებზე, გაითავისეს ეს პრობლემები, შეისწავლეს. აი ეს არის მართლმადიდებელ მშობელთა კავშირი, ძალიან აქტიური ადამიანები არიან იქ, ისეთი ჩამოყალიბებული მამაკაცები და არიან სამღვდელო პირები, რომლებმაც მოაწყვეს ამ რამდენიმე დღის წინ ძალიან საინტერესო კონფერენცია და გააკეთეს მიმართვა მთავრობაზე იმის თხოვნით, რომ აი ამ დოკუმენტებს, რომელსაც დღეს ჩვენ გვექნება საუბარი, არ მოეწეროს ხელი. რატომ არ უნდა მოეწეროს? ეხლა გალბატონი უნდა მოგვახსენებს და ჩვენ ამაზე ორ ხმაში, ასე ვთქვათ, ვისაუბრებთ. და აი დიდი მადლობა აი მამაოებს, მამა დავითის აკაძის გუნდს, მისი ხელმძღვანელობით, რომ ისინი დაინტერესდნენ, გაერყვნენ და ესე გულთან ახლოს მიიღეს, იმიტომ რომ ეს აღარ არის უკვე მეგობრებო სამედიცინო საკითხი და მე რამდენჯერმე პრესაში მქონდა ამაზე ინტერვიუ, ალბათ ონასაც ჰქონდა, რამდენიმე გადაცემა მიუძღვენი სხვადასხვა ადგილებში და ძალიან გაკვირვებული ვარ, რომ არანაირი პოლიტიკოსები ამას არ გამოეხმაურენ. მე მგონა, რომ უფრო მეტი აქტივობა იქნებოდა სხვადასხვა ორგანიზაციებისგან. რაღაც 200-ზე მეტი პოლიტიკური პარტია არის, მე მგონი რაღაც 500-მდე, როგორც ამბობენ ხოლმე, NGO და არასამთავრობო გაერთიანებები. და მე ვფიქრობდი, რომ შეიძლება პარლამენტის წევრებიც და მთავრობის წევრებიც გამოხმაურებოდნენ. არც იურისტებისგან არ არის დიდი აქტივობა. ეს არის ძალიან გასაკვირი, ძალიან დასანანი, რომ ისევ იმ ადამიანების საზრუნავი გახდა საქართველოს ბედი და თქვენი შვილების ბედი, ვინც პანდემიის დროს ვიბრძოდით. არ ვიცი ეს რა მუშაობს, აღშიშის სინდრომი, ინდიფერენტულობა, ზოგს არ ჯერა, ზოგი თავს ერიდებს, მაგრამ აქ უკვე სირაქლემას პოლიტიკა არ გამოვა, იმიტომ რომ ის, რასაც გვიპირებენ, უკვე განცხადებული გენოციდია, მეგობრებო. ეს არის ის ხმედებები, რომლებიც იქნება მიმართული უკვე კაცობრიობის წინააღმდეგ. არათუ ჩვენ ჯანმრთელობაზე ზრუნვაზეა საუბარი, არამედ უკვე ჩვენ რაოდენობრივ შემცირებაზე. ეს უკვე აღარც იმალება და თუ იმას ამაში ეჭვიეპარება, ну машин мис IQ-ს უნდა გადახედოს машин თავისას და თავისი გონებრივი შესაძლებლობები უნდა შეაფასოს. ფაქტურა ჩვენ ვართ მესამე მსოფლიოში, ინფორმაციულ ომში და არაფერი უკვე გასაკვირი აღარ არის. ну და მოგესალმები, მადლობთ რომ გამოხნახეთ დრო და მოხვედი და მე მინდა ესე რო არ იყოს უბრალოდ საუბრის დონეზე, შენ ვიცი ყველაფერი გაკხომი ამოწერილი, გადაწერილი, პუნქტებია ჩამოყალიბებული. მოდი ჩამოგვიყალიბე და ალბათ დავიწყოთ იმიდან, რომ ნიურნბერგის კოდექსი იყო ის კოდექსი, რომელმაც ჩვენ დაგვისვა, რომ ეს არის შექმნილი სპეციალურად მეორე მსოფლიო ომის დროს, სპეციალური კანონი საერთაშორისო, რომელიც გრძალავს ადამიანებზე ექსპერიმენტების ჩატარებას და მით უმეტეს მასიური ექსპერიმენტების. და თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ თავის დროზე, პანდემიის დროს, 22 წელი იყო თუ არ ვსვები, ან 21-ის ბოლო, 55-ის ასამბლეაზე. ხო, გამოაცხადეს, რომ წამოაყენეს გალბატონმა ფონ ლაინმა, წამოაყენა იდეა, რომ გაეუქმებიათ ეს კოდექსი. ეს მიცემდა საშუალებას იმისი, რომ ეს ვაქცინა, რომელიც იყო ექსპერიმენტული, უკვე არანებაყოფლობით იყოფილიყო, არამედ ყოფილიყო სავალდებულო. დღესდღეობით რამდენადაც ვიცი,
აი ამ ახალ პროექტში არის დაგეგმილი ნიურნბერგის კოდექსის გაჩერება, ისევე როგორც სხვა კოდექსების, რათა მოიპოვონ აი ეს უფლება. მივესალმები ტელემაყურებელს, მოგესალმებით ქალბატონთიან და მადლობა მოწვევისათვის. აი ამ ორ ტერმინს შორის პანდემიამ დამანახა ერთი რაღაც, რომ ვეღარ განსაზღვრეს სავალდებულოს და იძულებითის შინაარსობრივად არ განისაზღვრა პანდემიის დროს. ანუ სავალდებულო თუ არ დაივალდებულებ თავს და არ გაიკეთ ვაქცინას, რომელიც იცი რომ ექსპერიმენტულია, იცი რომ გამოუცდელია, იცი რომ არ არის უსაფრთხო, იცი ინფორმაცია გაქვს, არ გსურს ამის გაკეთება და იძულებულს ხდიან გაიკეთონ. ანუ სავალდებულო და იძულებითი რაღაცნაირად ერთმანეთს დაედო ეს ორი ცნებები. რაც შეეხება ამ პანდემიის თემას, გავიარე 2 წლიანი საკმაოდ რთული პერიოდი. და როგორც ევროპაში, ამერიკაში, ისეთ საქართველოში ეს გადაგორდა, რაღაცნაირად ჩამთავდა და აღმოჩნდა მერე, როგორც გამოირკვა, რომ საქართველოს მოსახლეობის დაახლოებით 1/9 მინიმუმ 1 დოზით მაინც იყო აცრილი. შემდეგ იყო რამდენჯერმე მცდელობა, რომ სხვადასხვა ვირუსით, ანუ ჯანმო ცდილობდა, რომ არანაირად მუხტი არ დაეგდო და მუდმივად ამ 2 წლის განმავლობაში სუქხსომებოდა, რომ არსებობენ ვირუსები, რომლებმაც შეიძლება დაგვაზიანონ და რომლებმაც შეიძლება გამოიწვიოს პანდემია, და რამდენიმე მცდელობა იყო იმის, რომ რაღაცა შიში აეგორებინათ. მაგრამ მამან არ იმუშავა, იმიტომ რომ მოსახლეობა ღვთისწყალობით საკმაოდ კარგად არის ინფორმირებული და ახლა გეთანხმებით ქალბატონთინა, ემზადებიან ახალი პანდემიისათვის. მაგრამ გაჟღერდა ერთი ძალიან სახიფათო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომ ახალი მომდევნო პანდემიის დროს, როდესაც იქნება გავრცელებული ეს X ვირუსი, ჯანოს ხელმძღვანელობა გაითვალისწინებს წინა პანდემიის დროს დაშვებულ ყველა შეცდომას, ძალიან კარგად მოემზადება და ყველაფერი გაკეთდება იმისათვის, რომ კაცობრიობის 100% ახსნა. რისი გაკეთებაც უნდოდათ პირველი პანდემიის დროს და ეს რაღაცნაირად ვერ შეძლეს. ეხლა როგორ აპირებენ ამის გაკეთებას? მათ შორის ბავშვებიც. იმიტომ რომ ნახე რა საცხადებენ, რომ შემდეგი ვირუსი იქნება ძალიან ტოქსიური, ძალიან მაღალი ლეტალობის და დააზიანებს განსაკუთრებით ბავშვებს. და იმიტომ რომ პირველი პანდემიის დროს რაღაცნაირად ბავშვებს მაინც მოერიდნენ. ყოველ შემთხვევაში ზედა ასაკიდან წამოვიდნენ თანდათან ქვემოთ და ნუ, მაგრამ ამერიკაში თუ არ ცდები, უკვე არის დაკანონებული, რომ ახალშობილებს თუ 6 თვემდე COVID-19 ვაქცინა უნდა გაკეთდეს, 6 თვიდან უნდა გაკეთდეს, ხო? ანუ ამერიკაში ესე მოხდა. ეხლა რა ხდება? ჯანმო არის გაეროს დაქვემდებარების ქვეშ, მისი ერთ-ერთი ეს არის, ხო, რაღაცა ერთ-ერთი განყოფილება, მოდი ასე ვთქვა, და გარდა ჯანმოსი გაეროს კიდევ სხვა განყოფილებებიც აქვს იმისათვის, რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს. მაინც რას აპირებენ? რა უნდათ და აპირებენ, რომ თუ დაუშვათ ამ 94 ქვეყნიდან ყველა მოაწერს თუ არა, თუ რამდენიმე ქვეყანა მოაწერს ხელს, ამ ქვეყნებში ჯანმოს აქვს სრული უფლება იყოს ერთ პიროვნული მართველი. ანუ პარლამენტი იქნება თუ მთავრობა იქნება თუ პრეზიდენტი, ხელისუფლებები შეასრულებენ არა თავიანთ ფუნქციას, არამედ ჯანმოს ბრძანებებს. ამავე დროს თუ აქამდე ჯანმოს რეკომენდაციები იყო რეკომენდაციების დონეზე და ხელისუფლების გადასაწყვეტი იყო ამ რეკომენდაციას რეკომენდაციად მიიღებდა და შეასრულებდა თუ არ შეასრულებდა, თუ ბრძანებად მიიღებდა, ეხლა ეს ესე აღარ იქნება და ჯანმოს უფლება ექნება ესეგრე წოდებული რეკომენდაციებს უკვე ბრძანების სტატუსი მიანიჭოს. ხელისუფლება ვალდებული იქნება ეს შეასრულოს.
ეხლა როგორ შეიძლება გააჩერონ საზოგადოების წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ვიცით როგორ წინააღმდეგობა გაწია საზოგადოებამ წინა პანდემიის დროს. ამისაც მართლა ფანტასტიკურად მოიმზადნენ და ნახეთ როგორი გეგმები აქვთ. აუცილებლად შეჩერდება კონსტიტუცია და კონსტიტუცია ეს არის კანონთა კრებული, რომელიც ჩვენს უფლებებს იცავს. სამოქალაქო სასამართლო დაკარგავს დროებით თავის ფუნქციას თუ სამუდამოდ ვერ გეტყვით, ანუ სასამართლოც აღარ იმუშავებს და თუ ჩათვლი, რომ შენი უფლებები ირღვევა, სამართალს ვერ სადიპოვი. ადგილობრივი პოლიციის რეგლამენტიც განულდება, ანუ ადგილობრივი პოლიციასაც არენდობიან მეგრე, მგონია, და შეიძლება რაღაცა სხვა საშუალებებით მოახერხონ ხალხის აქტივობის შეჩერება. ყველა უფლება, რაც კონსტიტუციით გვაქვს მინიჭებული, განულდება, ასევე განულდება საერთაშორისო სამედიცინო სამართლის უფლებები, განსაკუთრებით თქვენ ბრძანეთ ნიუმბერგის კოდექსის, სადაც შავი თეთრზე წერია და აკრძალული არის ყოველგვარი ექსპერიმენტის ჩატარება ადამიანზე მის ინფორმირებული თანხმობის გარეშე. ასევე საუბარი არის ნებაყოფლობით, არანებაყოფლობით ევაკუაციაზე. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჯანმომ უნდა განსაზღვროს სად, რა ადგილში, რა სიმჭიდროვით იქნებიან დასახლებული ადამიანები, რომ მათი სრული კონტროლი მოხდეს. და სხვათაშორის ჩინეთში არის, უკვე არის ამ 15 წუთიანი, ეგრეთ წოდებული 15 წუთიანი ქალაქების მაგალითი უკვე გვაქვს, და ეხლა ინგლისშიც აკეთებენ ას რაღაცას, რაღაცას ზონებად ყოფენ ქალაქებს, ამ 15 წუთიან ქალაქებს, რომლის იქეთ, ანუ ერთი ზონიდან მეორეში გადასვა შეიძლება რაღაცა დოკუმენტაციის გარეშე ვერ შეძლო, მაგრამ ჯერჯერობით ეს საწყის ეტაპზეა და ალბათ თუ შეძლებენ ეს ყველაფერი გააკეთონ, ამასაც გააკეთებენ. და რაც ყველაზე მთავარია და ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ წინა პანდემიის დროს ყველანაირად შევეცადეთ მოსახლეობის ინფორმირებულობას, ყველანაირად ვცდილობდით. ამას ვახერხებდით ინტერნეტის, ფეისბუქის და სხვადასხვა პლატფორმების საშუალებით, და ასევე ვახერხებდით ბეჭდვითი მედიის და ტელევიზიის საშუალებით. ინფორმაციის გავრცელება აუცილებლად შეიზღუდება. ახლა იღებენ კანონს, უკვე მიიღეს კანონი ცრუ ინფორმაციის გავრცელების შესახებ, ოღონდ ცრუ ინფორმაციად რა ჩაითვლება? ის, რასაც ჩათვლის ჯანმო, რომ ეს არის ცრუ ინფორმაცია, ის ჩაითვლება და ტელევიზია თუ პიროვნება დაჯარიმდება გარკვეული თანხით, ჯერ და მერე შეიძლება ციხეშიც გაუშვან. საფრანგეთში მიიღეს უკვე ეს კანონი. კი ბატონო, საფრანგეთში ეს კანონი მიღებულია, ისე რომ არ ვიცი, მე ღმერთმა ინებოს, რომ ეს ყველაფერი იდეის დონეზეა ჯერჯერობი და ვერ განხორციელდეს, იმიტომ რომ ზოგადად მტერი მოდიოდა, იმას თავის გეგმა ჰქონდა, მაგრამ ვინც ხვდებოდა, ისიც თავის გეგმას ადგენდა, ხო, თავ დასაცავს. და მე მაინც იმედს ვიტოვებ, რომ ეს ყველაფერი არ უნდა განხორციელდეს, მაგრამ თუ განხორციელდა, ალბათ შეგვეზღუდება ინფორმაციის გავრცელების საშუალება, და უკვე მე ვიცი, თვითონმა თქვენგანმა უნდა ეცადოს, რომ მაქსიმალურად ბევრი ინფორმაცია მოიპოვოს. თუმცა, რა ვიცი, მე მგონი საზოგადოება საკმაოდ კარგად არის ინფორმირებული. ნუ, საქმე იმაშია, რომ მე თუ დღეში მომდიოდა ხოლმე 100-მდე ინფორმაცია იგივე მესენჯერის მეშვეობით. ეხლა რაც მოდის, ვერ ვკითხულობ, არ მიხსნის. დამიბლოკეს. ამაში ესაა, ასევე მე რომ მინდა გადაგზავნა, აი შენთან გამოსაგზავნოთ მაგალითად წერილი რომ გამომეგზავნა, ძალიან ბევრი ვიწვალე და წუხელი რამდენიმე ჟურნალისტს უგზავნიდი რაღაც ჩემ სტატიებს და ფიზიკურად არ მიდიოდა, არ მიდის. ძალიან ისეთი ბლოკებია, რომ მე ვერ წარმომედგინე, რომ შეიძლება ესე იყო და სხვა პლატფორმას მე არა ვარ მიჩვეული, ეს ფეისბუქი მე ძალიან ვიჭირს. მე მაგალითად სპორტულ სიახლეებს მიგდებს, ან რატომ მიგდებს, არ ვიცი, სპორტულ სიახლეებს. არა, მაგრამ მესენჯერში რაც მომდიოდა, რასაც მიგზავნიდნენ მიზანმიმართულად და აი ახლა ძალიან გართულდა. იგივე YouTube-ზე ინფორმაცია ძალიან ბევრი იკარგება. დღეს ნახავ და ხვალ აღარ არის. ანუ უბრალოდ პირდაპირ ბლოკავენ.
ახლა საქმე იმაშია, რომ ჩვენ მე მინდა აქ ერთი განცხადება გავაკეთო, მეგობრებო. ჩვენ ისევე როგორც აი მოძღვრებმა და სასულიერო პირებმა გააკეთეს მიმართვა მთავრობაზე, ესევე ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების წევრებმა გავაკეთეთ ესეთი გაერთიანება, რომელსაც დავარქვით ნუ დროებით გაერთიანება არის, ეს არის გენოფონდის დაცვის ალიანსი. სადაც შევედით რამდენიმე არასამთავრობო პიროვნებები, ცალკე ფიზიკური პირები, იურიდიული პირები და შეგიძლიათ ყველა შემოგვიერთეთ. ეს დაიდება ჩვენი განცხადება Facebook-ზეც. ეს არ არის ჩვენ პეტიცია გვინდოდა, მაგრამ მე გადაწყვიტეთ, რომ პეტიცია ეს არის ძალიან ძალადობის ფორმა, ცოტა არ იყოს და ამიტომ თხოვნით მიმართავთ ჩვენ მთავრობას, რომ დაფიქრდნენ რომ იყოს ესეთი მსგავსი საკითხები საზოგადოებრივი მსჯელობის საგანი, რომ გასაჯაროვდეს რას აპირებენ და არ მოაწერონ ხელი აი ამ ხელშეკრულებას. აი გალბეტონი ონა ლაპარაკობდა იმათვის, ვინც უკვე იცის რაზეა საუბარი და მე განმარტავ, რომ ეს არის ორი დოკუმენტი. ერთი არის ახალი პანდემიური ხელშეკრულება, რომელიც შექმნილია თითქოს და იმისათვის, რომ შემდგომში ესე იგი ერთობლივად მართონ ეს პანდემიები. ანუ იქნება ამითი ერთიანი მართველობა, ერთია, რომელიც მართავს მთელ მსოფლიოს და ცდილობენ, რომ ნებისმიერ ყველა ქვეყნები შეუერთეს ამ ხელშეკრულებას. ბევრი ქვეყანა არის წინააღმდეგი. ეს დოკუმენტი შემოტანილი იყო 2 წლის წინ, თუ არ ვსწრები, ხო, პირველად 75 ასამბლეაზე. ხო და მაშინ უარი თქვეს რუსეთმა, ჩინეთმა, ინდოეთმა, აფრიკის ბევრმა ქვეყანამ. ხო, ნუ ჩვენ რა თქმა უნდა დუმილის რეჟიმში ვიყავით ყოველთვის, ვინ გვეკითხება. და ამიტომ მათ უკვე შარშან შემოიტანეს განახლებული ეგრეთ წოდებული ნულოვანი ვარიანტი, რომლის აი საბოლოო ვერსია დღესდღეობით რაც არის, არ ვიცი, ჩვენ ვჟელობთ იმაზე, რაც იყო დაახლოებით ერთი თვის წინ. და ეხლა არის უკვე დაგეგმილი ხელმოწერა ახალ სამიტზე, ეს ექნება ჯანდაცვის, არა ჯანმოსი, არამედ ჯანდაცვის მსოფლიო ასამბლეის იმაზე სამიტზე იქნება 28 აპრილიდან 10 მაისამდე და ეს არის გამოცხადებული ბოლო ვადათ უკვე. იმის გამო, რომ ბევრი ქვეყანა ახლა წინააღმდეგია, თედროსმა, მისმა დირექტორმა გააკეთა ამისნაირად განცხადება, სადაც მოუწოდა ახალგაზრდებს, რომ ახალგაზრდებმა მოახდინონ ზეწოლა თავიანთ ქვეყნების მთავრობებზე და აუხსნან, რომ ეს ჭირდება მათ მომავალს. ნუ ახალგაზრდები მოიხსენებათ ადვილად სამართავები არიან, მით უმეტეს თუ აქ დაფინანსება არის კარგი და პირდებიან კარგ ცხოვრებას და შესანიშნავ მომავალს, ანუ უიაფ მუშახელად წაიყვანენ ევროპის ქვეყნებში, თუ წაიყვანენ კიდე, თუ არა და აქ იქნებიან მოტოციკლებზე შემომჯდარი მომსახურე პერსონალი და ეს არის მათთვის კარგი მომავალი. აქ არ არის საუბარი სერიოზულ და განათლებულ ახალგაზრდების გაზრდაზე, მაგრამ მათი მართვა ადვილია უფრო. ამიტომ საკმაოდ დიდ საშიშროებას წარმოადგენს აი ეს მისი მიმართვა. და ჩვენ გავაკეთეთ შესაბამის, თუ კიდე დროს აქვს იმის უფლება, რომ ახალგაზრდებს მიმართოს, რომ ზეწოლა მოახდინონ, ჩვენ სამ ქვეყნის მოსახლეებს გვაქვს იმის უფლება, რომ თხოვოთ ჩვენ მთავრობას და პარლამენტს, რომლებიც ჩვენს მიერ არიან არჩეულები და ჩვენ ინტერესებს უნდა ითვალისწინებდნენ, რომ გაითვალისწინონ ის, რომ საქართველოს მოსახლეობის უდიდეს ნაწილს დამეჯერეთ არ უნდა აი ის კაბალური ხელშეკრულება, რომელიც უნდათ რომ თავს მოგვახვიონ გარედან და ბევრ ამას რო გვახვევენ თავზე, ესეც კარგად არის უკვე ცნობილი, კარგად ხედავთ. იმასაც ხედავთ, რომ ჩვენი მთავრობა ძალიან ცუდ დღეშია, როგორი ზეწოლა არის სხვადასხვა საკითხებიდან დაკავშირებით გარედან და ისინი არიან იზოლებულები, რომ ბევრ ამაში გაუწიონ ანგარიში. მაგრამ ჩვენ უნდა ვთხოვოთ მათ, რომ ჩვენს გაგვიწიონ ანგარიში, იმიტომ აქ ჩვენ ბედზეა ლაპარაკი, ჩვენი შვილების ბედზეა ლაპარაკი. და მე მინდა ვთხოვოთ, რომ ყველა ვინც ვისაც გული შეხტკივა ჩვენი ქვეყნის მომავალზე და არ გვინდა, რომ ვიღაც გადამთიელებმა მართონ და გადაწყვიტონ, აქ ვცრიან, არ აქ ვცრიან, სად ვიცხოვრებ, წაგვიყვანენ გეტოებში, ვიყიდით პურს და პროდუქტს თუ ვერ ვიყიდით და რა ბედი ეწევა ჩვენ შვილებს, ვისაც აი ეს გაწუხებ და ვისაც ჯერა ჩვენი გადაამოწმება დონეზე, ყველაფერი არის გამჭვირვალე, ყველაფერი არის განცხადებული, ჩვენ არაფერს არ ვიგონებთ, ეს შეიძლება დამობეშთოთ აი ეს ჩვენი მიმართვა, რომელიც იქნება მოაწეროთ ხელი და მერე მოგვაწოდოთ. ნებისმიერი თანამშრომლობაზე ჩვენ ვართ. Ну, это თანამშრომლობა არ არის, ეს არის დროებითი გაერთიანება. აქ არ არის თავმჯდომარე, აქ არ არის უფროსი და უმცროსი. აქ არის უბრალოდ იდეა, რომ როგორმე თავი გადავირჩინო და გადავარჩინო ჩვენი შვილები.
უკვე ჩავალ შეგაწყვეტინენ უნდა, მაგრამ ეს გაცხადება უნდა გამეკეთებინა. დროში არ დავიწყოთ მეთქი. ძალიან საინტერესო შეხვედრა ჩატარდა, ძალიან საინტერესო კონფერენცია ჩატარდა. მართლა ძალიან სასიამოვნო იყო ქალბატონთინა, ჩვენ სულიერი მოძღვრები ამავე დროს სამედიცინო განათლებით ჩვენზე არანაკლები ცოდნით და ინფორმირებულებით მოით გამოვიდნენ იმაზე კონფერენციაზე და ისაუბრეს. რისი თქმა მინდა ახლა თუ დაინტერესდებით ამ ალიანსით და შემოგვიერთდებით, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ მერწმუნეთ თუ ჩვენმა ხელისუფლებამ ამ ხელშეკრულებას ხელი მოაწერა, მე არ ვიცი უკვე ჩვენ რა მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ან ეს უკვე მონის მდგომარეობაც აღარ იქნება, როცა არანაირი უფლება არ გექნება და ისიც გაითვალისწინეთ, რომ საქართველოს ხელისუფლება ძალიან დაჩქარებული ტემპით ცდილობს ეგრეთ წოდებული ფულის გაციფრულებას, ანუ ელექტრონული ლარის შემოღებას. ეხლა ამ ციფრულ ფულზე კარგსაც საუბრობენ, ცუცად საუბრობენ, მაგრამ მე რა ინფორმაციებიც მაქვს მოძიებული და მისაუბრია ისეთ ადამიანებთან, რომლებიც ერკვევიან ესე თუ ისე ამ ციფრული ფულის ფუნქციონირების არსში, არ ვიცი, მე თვითონ კარგი შთაბეჭდილება ნამდვილად არ დამრჩენია, იმიტომ რომ ეს არის არა ფული, ფული ფაქტურად აღარი არსებებს, არამედ რაღაცა რეიტინგული ქულები, რომლებსაც იმის დამიხედვით მოგანიჭებენ შენ სისტემისათვის, რამდენად ესე იგი სისტემის მიმართ რამდენად დამჯერი ხარ და რამდენად ემორჩილები მას, და ეს ქულები დაპროგრამებული იქნება ერთი თვის განმავლობაში, თუ დაგრჩა ქულების გაგინულდება, ანუ ვერასოდეს ვერაფერს ვერ დააგროვებ, დაპროგრამებული იქნება სად, რაში, რა დახარჯო. და ამას დაემატება საბოლოოდ ეგრეთ წოდებული 14 წუთიანი ქალაქი, სადაც რაღაც შემოსაზღვრო სივრცეში იქნები და ან წარმოდგენაც არ მინდა ამ ხელშეკრულების ხელის მოწერას რა მოყვება. ამიტომ ჩვენი თხოვნა ამას ჩვენთვის არ გთხოვთ, ჩვენ გააზრებული გვაქვს ესეც ყველაფერი, ასეთ ინფორმაციებს გულისყურით მოეკიდეთ ხოლმე და თქვენ შეიტანეთ თქვენი წვლილი ამ დიდ ბრძოლაში, რომელ ბრძოლაშიც ეს წლებია ჩვენ ვართ. ვერ ვიტყვი რამდენიმე ადამიანი, საკმაოდ ბევრი ადამიანი გვიდგა ზურგს უკან, მაგრამ უფრო მეტად გვინდა გაძლიერება. არ უპირისპირდებით არავის, არც ხელისუფლების მიმართ ვართ აგრესიული, პირიქით თხოვთ, რომ თუ მათაც ჩვენი მხარდაჭერა დაჭირდებათ ესეთ სიტუაციაში, ჩვენ დაუდგებით გვერდით და ერთად უნდა შევძლოთ ამ განსაცდელის თავიდან აცილება. რატომ არის გენოფონდი გადასარჩენი? ამას მოგვიანებით გეტყვით იმ სტატისტიკური მონაცემების საფუძველზე, რა მონაცემებიც მაქვს ვაქცინაციის შედეგების მიხედვით. ეხლა შენ ამბობდი ამ ციფრულ ვალუტაზე, რომ ბევრს ესაუბრე. მეც ბევრს ვესაუბრე, ზოგი ამას ამბობს, ზოგი იმას, მაგრამ მე უკვე დავეყრდენი იმას, რაც დაიდო მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის საიტზე და გამოქვეყნა უკვე ოფიციალურად, სადაც არის შეზღუდვები და პირდაპირ წერენ იმას, რომ ეს იქნება ასე იგი დაპროგრამირებული ფული და შენ გეტყვიან რამდენხანში უნდა გახარჯო და რაში გახარჯო და ერთ თვეში ანუ წელში მოტივაცია როგორია? ნახე, აი თვეები არ მინახია, მაგრამ დროს, რომ დროს გაგისაზღვრავენ და მოტივაცია არის, რომ ეს მისცემთო სტიმულს იმაში, რომ ვაჭრობა გაუმჯობესდესო, ეკონომიკას წამოწევსო. ეს იმითი რომ მე მაიზოლებე, რომ ფული დავხარჯო და არ დავაგროვო რაღაც ისულელეში, ხო და არ უნდა დააგროვოთ, იმიტომ რომ კერძო საკუთრებას აუქმებენ. ანუ ხო თქვა კლაუშა, არაფერი არ გექნება და ბედნიერები იქნებითო. ანუ კერძო საკუთრებას საერთოდ აუქმებენ, კერძო მანქანებს საერთოდ აუქმებენ, უნდა იყოს მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და მოკლედ მართლა ახალ მსოფლიოში უნდა გადავიდეთ, როგორც ეტყობა, მაგრამ ეს ახალი მსოფლიო რამდენად იქნება კეთილად განწყობილი ადამიანების მიმართ? აი ეს არის.
და მე ამას ვამბობ, რომ თუ კი მართალია პატარა ქვეყანა ვართ, ცოტანი ვარ და ჩვენ ვინ რას გვეკითხებოდა აქამდე, მაგრამ მაინც იქნებ მოხდეს თქო ხელისუფლების და საზოგადოების აზრთა თანხვედრა რაღაცებში, რომ მართლა გადასარჩენია გენოფონდი. იცი რა, იმდენი ხანია ჩვენ გვიჩიშინებენ, რომ არარაობა ვართ, არავინ არა ვართ, მიდის ჩვენი ისტორიის გაყალბება, პროფანაცია. აი რუსებს არ გაუკეთებიათ 70 წლის განმავლობაში საბჭოთა კავშირს იმდენი ცუდი ფსიქოლოგიურად არ დაუთრგუნი ვართ. ვისნი რომ ჩამოდიოდა ხოლმე საბჭოთა კავშირიდან სხვადასხვა რესპუბლიკა, 16 რესპუბლიკა იყო და კიდე რამდენი სხვადასხვა ეროვნებაში ხო? ყველა პატივის სემით იყო და ყველა ჩვენ ვეფხისტყაოსანზე ლაპარაკობდა და ჩვენ სიმღერაზე და იმაზე, კულტურაზე და ეხლა ჩვენ თვითონ შიგნით ამაში ასახო ძალიან ფსიქოლოგიურად ძალიან შევიცვალე და ახლა მე მთელი გადასამების სერია გავაკეთე და ვერქვი პირობითად რას კარგები ვართ ქართველები ვართ ნუ ვცდილობ რომ რაღაცნაირად გავაღვიძო აი თუნდაც ეს ქვეცნობიერში ჩვენი თავმოყარეობა და ღირსების გვაჩვენენ რომ მარტო მზარეულები ნახე ყველაზე პოპულარული პროფესია დღეს არის მზარეულობა მთელი კონკურსებია ძალიან კარგი პატვისცემდა ძალიან გურმანი ვარ ძალიან მიყვარს დაგიჭამა მაგრამ ეთიმი პედაგოგი ინჟინერი ვсё აღარ არის მეცნიერი აღარ არის გადავიდა განათლების სისტემა, ანუ განათლების სისტემა მოსპეს, სამედიცინო სფერო ჩვენთან ძალიან რთულია. მაგაზე არ ვლაპარაკობ, ეს მომსპარეა სისტემა ფაქტია. მე ვამბობ, თვითონ პატივისცემა ექიმის მიმართ. ყველა ექიმს ლანძღავს, ყველა პედაგოგს ლანძღავს. და ერთადერთი არის ტარს უკრავთ, ზარეულებს არის კონკურსები, შესანიშნავი ძალიან კარგი და ბავშვები ადრე თუ ვამბობდნენ, რომ ექიმი გამოვალ და კოსმონავტი გამოვალ, ჩემ ბავშვებს. ეხლა მომსახურე პერსონალი. ეხლა მომსახურე პერსონალი გამოდის. ეს გლობალ ანგლოვოს იმაზე უნდა იჯდეს, მე ყველანაირ შრომას პატივცემ, მაგრამ რა თქმა უნდა, როცა ამითი შემოიფარგლება და ნახე ახლა რა ხდება, გარდა იმისა, რომ ხდება აი გასვლა ამ ხელა პოტენციალის, ყოველი მეორე ბავშვი ახლა ითხოვს გასვლას. ოცნებობენ ევროპაში წასვლაზე, ხო? რისთვის მიდია, როგორ მიდიან კაცმა არ იცის. სწავლა ის არის უძვირესი, ყველა ოჯახს არა აქ ამისისა და მე შარშა ვიყავი ემიგრანტებთან შეხვედრაზე და მინდა გითხრა რომ სავალალო არის მდგომარეობა ჩვენების. ჩვენი ქალები არიან უნივერსალური მომვლელები და პამპერსების გამომცვლელები. ძიძებიც კი არა, იმიტომ რომ ენა არიცია, ხო? და ის ქართველი დედა, რომელიც შვილებს დიდა აქვს, ახლა უნის ვიღაცა მოხუცებულსით. იმ კაპიტებს აკაგროვებს იქ არის ბავშვი ისდება დედის დედის გარეშე და მე გიყვის ატვარიან ბავშვები ერთმანეთის მიმართ აგრესიული იმიტომ რომ იმათ პატარაობიდან ის სითბო მომფერება სიყვარული აკლია ოჯახი არა უთო ანუ ოჯახის არასუფასოვან ოჯახებში ისდებია სუქართველი ბავშვები და მიტომ არიან მეორე აგრესიულები ერთმანეთის თამაშებია საოცარი ყველაფერი ერთად არის და ნახე მეორე მხრივ რა ხდება აი ხელშეწყობა ხდება ყველანაირი გადინების, ხო? და რასაც აი თავის დროზე საბჭოთა კავშირი აკეთებდა, აგროვებდა ყველა რესპუბლიკიდან ტვინებს, ჭკვიანებს და მთელი, ნახე, იგივე რუსეთში სათაო ისინი მედიცინაში მაინც და უზუთ მეცნიერებებში ინსტიტუტების დირექტორები, მოადგილეები იყვნენ სულ ქართველები, ან ებრაელები, ან ქართველები, ხო? ეხლა ხდება ამის გადინება, საუკეთესოებს იტოვებენ იქ თავისთან და ეს ძალიან ზვირიღისთან ეს მომსახურება, ხო? და გარდა ამისა გენის გასვლა ხდება, გენის გამოჯობესება ხდება. თუმცა საბჭოთა კავშირში ჩვენი კაცები დაგულაობდნენ და მიდიოდნენ, მოდიოდნენ, მერე ბრუნდებოდნენ და ოჯახები აკავდნენ და ინახავდნენ და ამ ჩვენმა გენმა გამოასწორა ძალიან ბევრი მოძმე რესპუბლიკის გენეტიკური კოდი. ეხლა ეს ევროპაში და ამერიკაში გადავიდა ყველაფერი. მაგრამ ეხლა იქ მოყავთ ეს სხვა ეროვნების ცოლები უკვე ანუ თხოვდებიან სხვებზე. და ის ბავშვები უკვე არიან აქ უკვე უცხოელები არიან ბავშვები ამ ძირძველ ქვეყანაში ისეთ პოლიტიკა 21 წელია შეუჩენებლად გაედინებიან ადამიანები, ну, ახალგაზრდები მიდიოდნენ, ბავშვებს აქტოვდნენ და ეხლა იცით როგორი ტენდენციაა, ოჯახები გადიან. და თქვენ რა ნახოთ ქართული მართლმადიდებელი ეკლესიები იტალიაში, საბერძნეთში, ინგლისში ბავშვები თივსება. აი როცა მართლმადიდებელი წირვა მიდის, ამდენი ბავშვები ისდებიან საზღვარგარეთ და აქ ხდება ჩანაცვლება. უცხო ტომები. ანუ როცა ვამბობთ რომ 3.7 მილიონი ვართ,
ვიყავით 5 მილიონი ნახევარი და 2 მილიონი გასული, არა 2 მილიონი არ არის გასული, გაცილებით მეტია გასული, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვითვლით ჩანაცვლებულ ხალხს. ანუ რომ გავიდა და მის მაგივრად იმ რიცხვში სხვა ჩაჯდა. და ის ადამიანები, ვისაც წინაპრების საფლავი აქ-აქ და ვინც დაუშვათ გაჭირვების დროს იარაღს აიღებს ხელში და საკუთარი სიცოცხლის ფასად სამშობლოს დაიცავს, ამ ადამიანების რიცხვი კატასტროფულად კლებულობს ჩვენს ქვეყანაში. მე მგონი უკვე ნულოვანია. რაღაც არ მეგულება ეგეთი, თუ პატრიოტიზმი და ეროვნულობა უკვე რაღაც სალაძღა შეტყობა გახდა. პატრიოტიზმი და ეროვნულობა, ქალბატონო, თინა მალე გამოცხადდება ტერორიზმად, ტერორისტულ ორგანიზაციებად ცხადდება. ისეთი პარტიები, ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც აი ამ იდეით მოდიან, რომ თუ ჯერ შენი ქვეყანა არ გიყვარს სხვა სხვისას, როგორ შეიყვარებ? ხო, ყველაფერი დედა თუ არ გიყვარს სხვის დედას, როგორ შეიყვარებ? დედის სიყვარულით უნდა ისწავლო, ხო, ის სხვის. აი ასეთნაირად, ასეთ პარტიებს და ორგანიზაციებს ტერორისტულ ორგანიზაციებად აცხადებენ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველაფერი მიდის ერთიანი მსოფლიოსკენ, სადაც არ უნდა იყოს არანაირი საზღვრები, არ უნდა იყოს არანაირი ქვეყნებად, არანაირი ეროვნებებად დაყოფა, არ არის საჭირო, ჩვენ ყველა ერთი ვართ და ნუ პატრიოტიზმი ნულამდე უნდა დავიდეს. აი ხო პრეცედენტი იყო ამას წინა დაახლოებით ერთი თვის წინ, რომელსაც არ მოყვა რეზონანსი, რომელსაც ველოდებოდი, თუმცა მე კი ვიაქტიურე, მაგრამ ნუ ვინ მომაქცია ყურადღება. საბავშვო ბაღში არ მინდა დავასახელო რომ არ შემეშალოს ნომერი, მაგრამ იყო ნაძალადებში, ეს მახსოვს კარგად. მივიდნენ მშობლები ჩვენი ერთ დღეს და ხატები ნახთა ჩამოხსნილი და გადაყრილი თან სანაგავ საყრელზე. კი, ადამიანები. გახსოვს ეს, ხო? კი. და გაირკვა რომ რატომ, იმიტომ რომ ორი არა მართმადიდებელი ბავშვი დადიოდა, არ ვიცი რა ეროვნები ზუსტად ვერ დავასუსტე და ამ მათი რელიგიური უფლებები რომ არ ყოფილიყო შეურაცხყოფილი ეს ჩემ ქვეყანაში მართმადიდებლურში. Ну, ეს ხო კატასტროფა არის, ამაზე უნდა ყოფილიყო დამდგარიყო, ქუძე კაცი უნდა გამოსულიყო, მე თუ მკითხო. ისე მართლა მაინტერესებს, იმ ბავშვების მშობლებს ჰქონდათ პროტესტი, ეგ მიზეზია, ანუ ამით თავი იმართლეს. არა მგონია იმ ორი ბავშვის დედას თუ მამას ეთქვა, რომ იცით რა, ჩვენ თავს ცუდად გვიჩნობთ, იმიტომ რომ აქ მაგრამ ისე რა შეიძლება იმ ბავშვის მშობლებმა არ უთხრეს, მაგრამ მოვიდა რომელიღაც არასამთავრობო. იმან ჩამოუხსნა და იმან უთხრა. ეს იყო ზევიდან. იმიტომ რომ იყო სამინისტრო იმაზე, რომ სამინისტროდან იყო თითქოს, არ ვიცი რა დაუზუსტებელია და ზუსტად ვერ ვიტყვი, მაგრამ იყო ესეთი ინფორმაცია Facebook-ში და იქ იყო ილიაუნიდან ესეთი ისაო ზარი თუ ზეწოლა სამინისტროზეო და ну, როცა ჩვენ ქვეყანაში ეს ხდება, ეს უკვე ფაქტურად აღშენებო იმას ნიშნავს. დიდი ხანი ხო. ხვალ გამოგიცხადები, რომ შენი რელიგია არის საერთოდ ანტი კაცობრიობის საწინააღმდეგო და მართლმადიდებლო ეკლესიას როგორ ებზვიან და ის ხედავთ ყველანი. კი, მართლმადიდებლო. ხო, იმიტომ რომ ეს არის საშიშროება ანტიქრისტეს ტახტსო არ დაიდგამს, არა მართლმადიდებლობა მით უმეტეს საქართველოს და ასე რომ გასაკვირია გარ არის, მაგრამ ჩვენ და ისეთ ბევრი ვისაც ვესაუბრები ამ ჯანოს ხელშეკრულებასთან დაკავშირებით ამ პანდემიასთან, გაგონება არ უნდათ, მეუნებიო, კარგი რა რას იგონებ? არ ვიგონებ, მეგობრებო, გამოფხიზეთ, ინფორმაცია არის ღია. ყოველდღე კეთდება განცხადებები ამ ადამიანების მიერ. კი, ყოველდღე. თუნდაც ჯანმოს ისინი ნახეთ საიდები. უამრავ ყველაფერი გაწერილია, ყველაფერი გეგმა არის გაწერილი მთლიანად. პირველი, ესე იგი, გაეროს რეზოლუციაში დევს, რომ პირველი არის გლობალურ დათბობასთან ბრძოლა, მეორე ეს არის პანდემიისთვის მზადება. და პანდემიისთვის მზადებაში პირველი პუნქტი არის დეზინფორმაციასთან ბრძოლა. და საფრანგეთმა მიიღო უკვე ესეთი კანონი 11 თებერვალს, სადაც გარდა იმისა, რომ ფინანსურად ჯარიმდება, კიდე ციხეში მიდის ადამიანი, რომელიც გაბედავს და იტყვის ამ ვაქცინებზე, კონკრეტულად ვაქცინებზე რამე ცუდს. იცით რა მგონია ქალბატონ თინა, იმდენად წარმოსადგენად, იმდენად რთულია და ამაზენია, აი ეს გეგმა რაც არის, რომ წარმოიდგინოთ, რომ ყველაფერი გაღორცელებდა, ჯობია გითხრა, თუ იცი რა, ნუ მელაპარაკები ამ თემაზე, იმიტომ რომ ადამიანის ტვინი ამას ვერ იღებს, ვერ უშვებს, მაგრამ იცით რა არის, გაფრთხილებული ადამიანი შეიარაღებულია. მე თვითონ ყველას ეუბნები, რომ იცით რა არის, აი ნეგატიური ინფორმაციას მოერიდეთ, იფიქრეთ ოპტიმისტურად, განწყობის თეორია გაიხსენეთ,
ერთის ეგეც გჭირდება, მაგრამ არც ისე რომ სირაქლემას პოზა დავიკავოთ და რეალური ინფო ჩვენ ხო არ ვიგონებთ, აი რაც წერია შავით თეთრზე ყოველთვის იმას ლაპარაკობთ. რეალური ინფორმაცია, ანუ ღრუბლებში ფრინო და რეალობას გაექცე, ესე ვერ გადარჩები ნამდვილად. არა, მარტო ჩვენი მეზე და ჩვენი კოლექტივის იმეზე ნუ იქნებით მეგობრებო. არა, ჩვენ რა შევძელით, ქვეყანებთან შევძელით. ვიღაცებისგან რამდენიმესგან გავიდე, რომ მოიცა რას ნერვიულობ წინასწარ, როცა იქნება, მერე ვილაპარაკოთ. არ გაუვათ, რა არ გაუვათ. ისე კარგად გაუვათ, ისე შემოგიყვანენ იმ უცხოურ ჯარს და ისე გაიძულებენ, რომ აიცრა თუ არა და გეტოში გამოაწყდებენ. რა არ ვიყავით? პანდემია ხო გავიარეთ. აღარა არ ვიყავით სახლებში ჩაკეტილები? როგორ არ ვიყავით, მაგრამ ეხლა ნახე, მე არ ყოფილ ვარ, მაგრამ მე ხალხი ვიცი შიშისაგან, რა ვიცი, ყველაფერმა რო გადაიარა, მერეც სოფლებში წავიდნენ და იქ ეზოშიც არ გამოდიოდნენ და რა ვიცი, რა დამართეს, ფსიქოზი დამართეს ხო? ფსიქოზი დამართეს, ეხლა უარესე. იქნება პანდემია, მეკითხებიან ხოლმე, იქნება თუ არა? ეპიდემია არ იქნება, ანუ არ იქნება ვირუსი. ისეთი სულელები არ არიან, რომ გაუშვან რაღაც ასწაული ვირუსები, არა. იქნება ისე ფსიქოლოგიური პანდემია, რაც იყო. იმდენი არ დაუშავებია COVID-ს, რამდენიც დააშავა აი იმ ისტერიამ, იმ განწყობამ, რაც შეგვიხვნეს. და ახლა უარეს ისტერია იქნება. ნელ-ნელა დაიწყება ამის აკრეფა. აი ახლა ხან არ იყო ბავშვებზე რომ დაიწყეს, მცდელობა იყო. მაგრამ ესეც რაღაც ისეთი არ გამოუვიდა, გაივარჯიშეს. საერთოდ ხალხის პერიოდში დავენ ხოლმე, ანუ ჯერ დატესტავენ აი რამდენად დააჯერებენ. ხო. და იმის მაგრად რომ ემზადონ, თქვათ, იმითი რომ შეიარაღდნენ კლინიკებით, მოწყობილობებით, სამედიცინო კუთხით იყვნენ მზად და კადრები მოამზადონ, ამის მაგრად რა ხდება? არაფერი. არაფერი. ხდება ის, რომ აშინებენ ადამიანებს და აი ამას ტესტავენ, რომ რამდენად ზომბირებადი იქნება ადამიანი და შეშინებული ადამიანი რაციონალური აზროვნების უნარს კარგავს და ლოგიკის უნარს საერთოდ მიაბრუნებ, ბრუნდება იქ. კი ბატონო, ამაზეა გათვლა. და რაღაც სტატისტიკა ქონდა შენ? დიახ, სტატისტიკა ქონდა, ეს სტატისტიკა წამოვიღე იმისათვის, რომ მაგაც გაფრთხილებული ადამიანი შეიარაღებულია პრინციპით, რატომ ვამბობთ, რომ გენოფონდი გადასარჩენია? თქვით წეღან, რომ ამ ხელშეკრულების საბოლოო გზა არის ის, რომ 100% ახსნა აცრან მოსახლეობა და მათ შორის პატარა ბავშვებიც. რისგან უნდა დავიცვათ ეს პატარა ბავშვები? ვიცით, რომ ევროპაში ძალიან ბევრ ქვეყანაში მაგალითად 80%-ზე მეტი აცრეს მოსახლეობის, მათ შორის ბავშვებიც აცრეს. ასევე ამერიკაშიც მაღალია აცრის პროცენტი. აფრიკის ქვეყნებში ყველაზე დაბალია, ყველაზე ჭკვიანი და ყველაზე თუ გაუმართლად არ ვიცი, გამოუვიდა ფეხლა ნიგერის და განასი როგორ უნდა შეხშურდეს, რომ ეროვნული პრეზიდენტები აქ ისეთი პოლიტიკური მოძრაობები მიდის ეხლა ამ ეტაპზე, რომ რეალურად აფრიკა თავისუფლდება კოლონიური მდგომარეობიდან. და იქ სამხედრო ჩვენ 20 წელია ვარ და ჯერ მყარად ვარ. ხო, ანუ იქ უკვე სამხედროები იღებენ ძალაუფლებას და აიძულებენ ფრანგებს თუ ამერიკელებს თუ იმათ თუ იმათ რომ დატოვონ ქვეყანა და როდესაც ასეთი მუხტია პოლიტიკური, ვეღარ დააწალეს იქ ეტყობა ვაქცინაცია. მე ეს დასკვნა მაქვს, რამდენადაც იქ პოლიტიკურ სიტუაციებს. ნუ რომ მოვიდნენ წინააღმდეგე. ხო, ნუ როგორც ბრაზილიის პრეზიდენტი აქციების წინ თვითონ მიუძღოდა და ამბობდა, რომ ეს ყაფიორა და არანაირი ვაქცინაცია. ასეთ ხელმძღვანელებიც გვახსოვს. აგერ ლუკაშენკო ყველაზე ჭკვიანურად მიუდგა სიტუაციას. ოპოზიციას სალაპარაკო არ ქონოდა ვაქცინა შეიტანა ქვეყანაში, ვისაც გინდათ გაიკეთეთო, მაგრამ პირდაპირ ეთერში უთხრა მინისტრებს, რომ გავიგო, რომ ვინმეს რამე დააძალა წავა ციხეში. ეგრეც გაატარეს ისე, რომ ანუ რისი თქმა მინდა, ძვირფას ტელემაყურებლებო, რა შედეგი დაიდო COVID ვაქცინაციის შედეგად? ანუ მე ამოწერილი მაქვს ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტის სამედიცინო ეპიდემიოლოგიის მონაცემთა ბაზიდან გარკვეული ინფორმაცია.
ეს არის ერთი წლის წინანდელი, მაგრამ რიცხვები სუიცვლება, ოღონდა ძირითადი რიცხვის გარშემო ტრიალებს. დაახლოებით იგივე რიცხვებს დებს მსოფლიო ჯანდაცვის საბჭო, რომელიც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის, ანუ საპირწონედ შეიქმნა და იქ საკმაოდ ცნობილი მეცნიერები შედიან. რამდენი პროცენტით არის მომატებული ვაქცინირებულებში, არა ვაქცინირებულებთან შედარებით სხვადასხვა დაავადებები. მიოკარდიტი 2800%-ით, ეს ნიშნავს იმას, რომ 29 ჯერ არის გაზრდილი, ანუ 29 ჯერ მეტია ვაქცინირებულებში მიოკარდიტი, ვიდრე და სხვა შორის ერთ-ერთი პირველი ზუსტად მიოკარდიტები და პერიკარდიტები იყო, რაც ისრაელში დაფიქსირდა, როცა ვაქცინაცია დაიწყეს. ბავშვებში ონკოდაავადებები 900%-ით, ანუ 10 ჯერ არის გაზრდილი, ორივე სქესის უნაყოფობა 500%-ით და მე კი ბოლო მონაცემი რომ ნახე უკვე 600% იყო, სპონტანური აბორტები 300%-ით, ნევროლოგიური დაავადებები 1000%-ით, გაფანტული სკლეროზი 600%-ით, შიცი HIV ინფექცია 500%-ით, ფილტვის ემბოლია 400%-ით. 10-დან მხოლოდ 1 წლის განმავლობაში, ანუ ვაქცინაცია იყო ახალი დაწყებული 2021 წლის მარტიდან 2022 წლის მარტამდე, გარდაცვლილი არის 649 სპორტსმენი მოულოდნელად, ანუ ვიზი არის საუბარი, სპორტსმენებზია საუბარი. ეს არის, რა ვიცი, ალბათ დედამიწაზე ყველაზე ჯამრთელი ჯანსაღი საზოგადოება, იმიტომ რომ ისინი ამ ცხოვრების წესით ცხოვრობენ, ჯანსაღი ცხოვრების წესით, სხვანაირად სპორტში არ გამოდის. მათი საშუალო ასაკი იყო 23, და ხა თქვენ წარმოიდგინეთ, რა დაემართებოდათ იმ ადამიანებს, რომლებიც სხვადასხვა ქრონიკული დაავადებებით იყვნენ დაავადებული და ვაქცინა დაიმატეს. Ну, სიკვდილიანობაზე არ მინდა საუბარი და არაფერს ვამბობ პრიონცილებით გამოწვეულ ნეიროდეგენერაციულ დაავადებებზე, რომლებიც ყველა ფატალურად მთავრდება, და ტურბოსიმსივნებზე, ანუ სიმსივნებზე, რომლებიც ახალგაზრდა ჯანმრთელ ორგანიზმებში მოულოდნელად საიდანღაც აღმოცენდება და მიზესაც ვერ გებულობენ და საკმაოდ სწრაფად პროგრესირებს და რთულად მიმდინარეობს. აი, როდესაც ეს მონაცემები გაქვს, აი ფაქტიურად 2021 წლის მარტიდან უკვე 2020 წლის დეკემბრის ბოლოს დაიწყო ევროპაში და ამერიკაში ვაქცინაცია. მარტიდან ეს მონაცემები უკვე იდება. Ну, მცირე ცვლილებები ხდება, მაგრამ მონაცემები არის. როდესაც აი ეს ინფორმაცია გაქვს, ანუ არ უნდა თქვა, რომ გენოფონდი გადასარჩენია. აი აქ მინდა განმარტო ტურბოკიბო. ეს არის ახალი ფორმა კიბოსი, რომელიც აქამდე არ ნახული იყო. გარდა იმისა, რომ უცებ ემართება სრულიად ჯანმრთელ ადამიანებს და პირდაპირ მესამე მეოთხე სტადია. აი და რატო იციან, იმიტომ რომ პირველი მეორის დადგენა საერთოდ რთულია, მაგრამ უცხოეთში მოგეხსენებათ, სადაც ღეო სისტემაზე არის გადასული მთელი ჯანდაცვის სფეროები. და მოსახლეობა. ამიტომ მათ რაღაც ისინი კონტროლის ქვეშ არიან. ჩვენთან ესეთი არ არის კონტროლი და აღრიცხვა. და აი რამდენიმე თვის წინ რომ სრულიად ჯანმრთელი იყო ადამიანი, მას უცებ ემართება რაღაცა, იწყებენ გამოკვლევას, უდგინდება მესამე ან მეოთხე სტადიის სიმსივნე, რომელიც ძალიან სწრაფად ვითარდება, ეს ერთია, როგორც უნდა თქვა. იმდენად სწრაფად, რომ როგორც ონკოლოგები ამბობენ, ვერ ვასწრებთო სქემის მკურნალობის სქემის შედგენასაც, ისე გვეღუპება ეს პაციენტებიო. მაგრამ გარდა ამისა, ისინი თვისობრივად არის განსხვავებული ძალიან და ამასაც ვერ ადგენენ. აი, წარმოშობის გენეზი ხა ასე თუ ისე უკვე მაინც ონკოლოგიამ რაღაცნაირად იცის, ხო, რა ხდება უჯრედის გადაგვარება, რომელ ორგანოში როგორ ხდება. და აქ სრულიად ახალი ფორმები არის, რომელსაც ჯერჯერობით აი ალღოს ვერ აუღეს, მაგრამ ამაზე არის ძალიან დიდი ტაბუ დადებული. არა აქვს არანაირი უფლება ამის ხსენებისაც კი. ანუ ცილების წარმოქმნა ხდება. ვერ ხსნიან. ვერ ზგენოთ ეს ჩვენ მათ შევკეთეთ, ვერ აუსინთ, უბრალოდ რაღაც გავიფიქროთ. ჩვენ შეგვიძლია რაღაცა ვიფიქროთ, მაგრამ ახლოს არ იქნება. ჩვენ დრო სამწუხაროდ ამოიწურა და კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვოთ, რომ გააქტიურდით. თქვენ ვისაც როგორ შეგიძლიათ, მე არ ჩვენ არ მოგიწოდებთ მიტინგებზე გამოსვლისკენ. არა ვარ მე მაგალითად მიტინგზე არ ყოფილვარ ცხოვრებაში და
ვერ ვეგუები ამ სისტემას, ხალხო, ნონა დადიოდა ხოლმე. ხო, ნუ აბა რამე ქნა, თქვენ არ დადიოდით, ხო არ დადიოდა, ვიღაცას უნდა. ხო, არა, მე ნუ არ შემილია, მე უფრო შემილია ეს ლაპა საუბარი, უფრო სტუდიურად თქვა და დაწერა რაღაცის და არ მინდა რომ იფიქროთ რომ რამე დაპირისპირებაზე ლაპარაკი, არამე პოლიტიკური მიზნები გვაქვს, არც ერთ ჩვენთანგანს არ არანაირი პოლიტიკა და არანაირი ის არ გვაინტერესებს თანამდებობა. ყველა პირითი ჩვენი ადგილები და ჩვენი სოციალური სტატუსები დავდეთ, გადავდეთ ყველაფერი გვერდზე და ვართ აი რამდენიმე წელიწადია გასტორებული გვაქვს ღერაღამე ამ მასალების მოპოვებაში, ინფორმაციის თქვენთან მოწოდებაში, იმიტომ რომ ძალიან შრომატევადია მეგობრებო ეს ყველაფერი. ღამეებს ვათენებთ. მით უმეტეს ახლა როცა გართულდა ეს ინფორმაციის მოძიება, მე ამის ყველაფრის თარგმნა, შესწავლა, სად არის ფეიკი, სად არის სიმართლე, გადამოწმება და მე თქვენამდე მოტანა, რაც ასევე საკმაოდ რთულია და დღეს კიდე თუ გვაქვს ჩვენ რაღაც საშუალება ეთერში გამოჩენის, ხვალ ალბათ ამასაც გადაგვიკეტავენ. და ესე იქნება, როგორც რუსები ეძახიან სარაფანო რადიო, ადამიანიდან ადამიანზე გადაცემა. ასე რომ აი აქ უნდა იყოს კონსულტაცია. თუ გადაადგილებაც არ შეგვიზღუდეს, რამდენადაც ვიცით გადაადგილები შეზღუდვებიც გეგმაში არის ისე. ო, ამიტომ მე 15 წუთიანი ქალაქის იქით აქ და ხელი უნდა ჩამოართვათ ერთმანეთს და ისე გადასცეთ. ღმერთმა ნუკნას რომ მათ გამოუვიდეთ ეს, იმედია რომ მაინც ჩვენ ქვეყანაში მაინც იქნება რაღაც გარკვეული საღი აზრი და დიდი იმედი მაქვს ჩვენი მთავრობის, იმიტომ რომ ხა მე თუ მესმის, რას ნიშნავს აი ეს გადაცემა მთელი უფლებების ჯანმოსთვის, ანუ ერთპიროვნული მართველობა ჯანმოს დირექტორის, აი ეს შავკაც რო ვეძახით ხოლმე ჩვენ, არაფერ კარგს არ მოგვიტანს და ხა მე არ ამგონია რომ ჩვენ მთავრობას ან პარლამენტს ძალიან უხაროვდეს მათთვის ამის გადაბარება. მაგრამ ალბათ ღიად ვერ ლაპარაკობენ ამაზე და მაშინ დაგვიჭირონ მხარი, ანუ დაგვეხმარონ ჩვენ იმაში, რომ ჩვენ მათ დავეხმაროთ რეალურად იმაში, რომ საქართველოს იყოს დამოუკიდებელი და არ დაკარგოს თავისი სუვერენიტეტი. იმიტომ სწორედ ესე აცხადებენ ინგლისიდან დაწყებული მეორე ქვეყანა, რომ ჩვენ არა ვარ თანახმა, დავკარგოთ ჩვენი სუვერენიტეტი. ჩვენ არ შემოუშვებთ ვიღაცას ჩვენ ქვეყანაში გადაწყვეტილებების მისაღებად და ჩვენთან დღეს როგორ ერევიან, აი თუნდაც ეს დღეები რო უყურებ ტელევიზორს, როგორ ერევიან უცხო ქვეყნების ელჩები, წარმომადგენლები, იმაში მიიღონ კანონი, არ მიიღონ, მე არ მომფრო, უნდა მიიღონ თუ არა, მე არა მაქვს შეფასება ამაზე, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ იქიდან იმპერატიულად გვეუბნებია რა უნდა მივიღოთ, რა უნდა არ უნდა მივიღოთ, იქ რაღაც მოსამართლეებზე ალაპარაკი, იქ რუსული კანონია, ეს ამერიკული კანონია, ეს ჩემი სფერო არ არის და მე ამაში ვერ ვარკვევი, მაგრამ თვითონ ფაქტი არ მომწონს, რომ განკარგულებას ეხლა იძლევიან და თუ კი საშუალება მიეცემათ იურიდიულად, რომ ამათ აღარ კითხონ არაფერი, მაშინ ჩვენ ვის უნდა ვესაუბროთ? იმ გებრესიუს თავის ქვეყანაში ვერ მოუვლია და ვერ აუწყია და გამოქცეულია იქიდან და ეხლა ჩემ ქვეყანაში ჩემ ბავშვებთან უნდა განკარგოს? აი ეს ცოტა მაფიქრებს და მაშინებს მეგობრებო და მოდი ცოტა გონს მოვეგოთ და გამოვხედოთ. მე მგონია რომ საქართველოს მოსახლეობა იმდენად მიაჩვია იმას, რომ სუსხვები განახობენ ჩვენ ხელისუფლებს, რაკნე, იმიტომ რომ ელაპარაკები, ესე იქნება რეაქცია, არა, იმიტომ მაინც ესე არის ჩვენთან ამ ეტაპზე. ეს ისე ხუმრობი ძიფასტელმა. არც ისე სახუმაროა. არა, ხო, იმიტომ რეაქცია არა, იმიტომ ყოველდღიურ რეჟიმში ესე არის, როცა გამოდის ხელისუფლება და ამბობს სოჟდი ნონსენსი ამ კანონის მიღება, მაგრამ რა უნდა დასავლეთიდან გვიკანახეს და უნდა მივიღო და ამას თუნდაც ახალგაზრდა ბავშვი ისმის, იმას უკვე ის ფსიქოლოგია უყალიბდება, რომ ეს არის ნორმა. იმიტომ არ აქვს ახალგაზრდებს რეაქცია, ვეუბნები რომ ეს მონობაში შევდივართ, არა, ნუ გეშინიაო. მაგრამ ნუ კარგით გადავაჭერდეს, მე მგონი ჩვენ დროს უფლისი იმედით, უფლისი იმედით, ჩვენი საკუთარი თავების იმედით და ერთმანეთის იმედით, ხო, ღმერთი არ გაგწირავს ისე რომ. მაგრამ ჩვენ უნდა ვთხოვოთ, რომ არ გაგწიროს. თუ ჩვენ არ ვთხოვთ, თუ ხელი არ გამომართავთ და აქ კიდე ხელს არ გავანცროთ, არაფერი არ გამოგვევა. მომავალ შეხვედრამდე დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ვინც გვისმინეთ და დამარწმუნეთ, ძალიან სერიოზული თემა არის, მეგობრებო. ნუ წაიყრუებთ. კარგად ჩანდება.